Gallis Cheshi, Coronavirus, Dime Pizzerabuli, Totmetis, Mostalis, Jam Telobis, und Gomarobas, Tabiluria, Igisach, Shimkurnalops, Vinaris, Missy Cluster, Viscan Dime Pizzer, Daigi Utsnobiam, Scholis Directoris, Nino Nesuashulis, Informatit, Mas Ramdenimetri Tadri, Arenish Neboda, Sisusteda, Stradaya Mishem, Dek Mascola, Shiagarulia, Miss Ojahis Zeurebs, Asavet, Hanak Laselebs, Massaulebs, Coronavirus, and Nimushebi Augusta, Pasuhebit Nobili, Sauraudot, Hualgarteba. Ამეტაპისთვის ბავში თავს გრძნობს კარგად, არის ოჯახის პირობებში, ოჯახშია, არანაირი გართულება და ზედმეტი სხვა სიმპტომი აღარ გამოხატულა, ანუ მიმდინარეობს ყველაფერი სტაბილურად. Სიმპტომები ჰქონდა ასეთი, საერთო სისუსტეს გრძნობდა ბავში, კუნთების კივილს და შეგრძნება ჰქონდა დაკარგული თხლისში. Ჩემი ინფორმაციით ოჯახის წევრებისთვისაც გაკეთებული აქვს უკვე ტესტები, მაგრამ ამ ეტაპისთვის პასუხები ჩვენთვის არ არის ცნობილი, სავარაუდოდ არ ვიცი იყო თუ არა ცნობა ამისი, მაგრამ სიმპტომები ოჯახის წევრებს არ აღენიშნებათ, არაფერი, ყველა თავს კარგად გრძნობს. Ველისიხის საჯარო სკოლაში სწავლა არ შეჩერებულა, მხოლოდ ის კლასი გადავიდა დისტანციურ სწავლებაზე, სადაც COVID-19 დაინფიცირებული მოსწავლე სწავლობდა. Თუმცა ველისიხეში მშობლები არიან შეშინებულები, მათ შვილები სკოლაში არ გაუშვეს და დღეს მოსწავლების უმეტესობა სკოლაში არ გამოცხადდა. Ფიქრობ, რომ მშობლები უბრალოდ თავს იკავებენ ამ ეტაპისთვის, ვიდრე სანამ სტაბილურად დადასტურდება, რომ არ არის უკვე გავრცელების სხვა საშიშროება. Ავლა ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს, მცირე რაოდენობით არიან ბავშვები, მაგრამ ვინც არიან, უტარდებათ გაკვეთილები. Რაც შეეხება მეორე პირს, რომელიც ველისციხეში COVID-19-ით არის დაინფიცირებული, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა შედარებით დამძიმდა, ამიტომ საჭირო გახდა ჰოსპიტალიზაცია. თქვენ იცით, რომ მანამდე ისიც მკურნალობას სახლში განაგრძობდა. აღსანიშნავია, რომ მის ოჯახის წევრებს COVID-19 არ დაუდასტურდათ. ასევე ეპიდემიოლოგები გვირჩევენ, რომ გამოვიჩინოთ სიფრთხილე, რათა არ დავინფიცირდეთ კორონავირუსით, დავიცვათ რეკომენდაციები და სწორად გამოვიყენოთ პირბადე. არ შეიძლება პირბადის გარეცხვა და ერთჯერად პირბადეს, თუ ერთხელ გამოვიყენებთ, მეორედ მისი მოხმარება არის დაუშვებელი.